სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. მიუხედავად იმისა, რომ ეკლესიას 2000 წლოვანი გამოცდილება აქვს, ჩვენ მაინც გვიჭირს ბოლომდე გავიაზროთ არა მარტო ქრისტიანული ღვთისმეტყველების გონება მიუწვდომელი სიღრმე, არა მარტო ადამიანური ღირსების ის იდეადე, რომელიც იმგვარ სიხარულს მოგვანიჭებს, რომელიც არც თვალს უხილავს, არც ყურსმენია და არც გულს არ შეხებია, არამედ გონება მიუწვდომელია სამწუხარო და ჩვენთვის ხშირად გაუგებარიც ჩვენი საკეთებელი რა არის. იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს რა მემკვიდრეობით მიღებული ადამიანისგან დაზიანებული ბუნება, ჩვენში ადამიანისგან ბევრი რამ გადმოვიდა ცუდი, მათ შორის არაჯანსაღი რელიგიურობა. რა არის არაჯანსაღი რელიგიურობა? როდესაც მორწმუნე ადამიანი ფიქრობს, რომ მან რაღაც უნდა აკეთოს და პრინციპში უნდა აკეთოს და ვაკეთებთ და აი ამ რაღაცის კეთებით, ცოტა ვულგარულად თუ ვიტყვი, ქულებს იწერს ღმერთის წინაშე და იმსახურებს სასუფეველს, სხვათა შორის დასავლურ კათოლიკურ, მოგდიეთ, ლათინურ ქრისტიანობაში არსებობს კიდევაც ესეთი ტერმინი, ზედმეტი დამსახურება რაღაც ესეთი, ანუ იმაზე მეც აკეთებ, ვიდრე ეს ჭირდება შენ ცხონებას და შემდეგ ამას სხვებსაც უნაწილებ. მაშინ როდესაც აღმოსავლეთში განსაცვიფრებელი რამეს ხედავთ წმინდა მამებთან, მათთვის წარმოუდგენელია, რომელიმე წმინდა მამის ცხოვრებაში ნახო, რომ იმდენი იღვაწა, რომ ახლა სხვებსაც უნდა გაუნაწილოს თავის ნაღვაწა. და პირიქით გვაქვს ეს საოცარი გამონათქვამი, რომელსაც მე ხშირად გიმეორებთ, აბრაამი როცა წარსდგება ღვთის წინაშე, აბრაამი, რომელიც იმგვარად ენდობოდა ღმერთს, რომ საკუთარ შვილსაც კი იმეტებდა, სხვებს შესაწირავად, გახსოვთ ეს ისტორია ალბათ, ვინც პრინციპში უნდა კითხულობდეთ ძველ აღთქმას, აბრაამი რო წარსდგება ღვთის წინაშე, შეინანებს, რომ უფრო მეტი არ გააკეთა. ვერასოდეს გააკეთებს ადამიანი იმდენს, რომ მისთვის ზედმეტი იყოს და სხვას გაუნაწილოს. ესეთი რამე უბრალოდ ქრისტიანობაში წარმოუდგენელი. რა არის წარმოუდგენელი ჭეშმარიტ ქრისტიანობაში? რომ შენ რელიგიურ ცხოვრების წესი რომ გაქვს და რაიმეს აკეთებ და აკეთებ სიკეთეს რელიგიურ ცხოვრებაში. ამით შენ რაღაც ქულებს გეწერება და იმსახურებ სასუფეველს. აი ეს არის რელიგიურობა იმ ტიპის, რომელიც გადმოგვეცა ჩვენ მემკვიდრეობით ჩვენი პირველ მშობლებისგან. ჩვენ ვართ რა, სწორედ ჩვენი პირველ მშობლების მემკვიდრეები, მიუხედავად იმისა, რომ ვართ ეკლესიის წიაღში, სადაც ყველაფერი სხვანაირად არის, მიუხედავად ამისა, ჩვენი მთელი არსება გამჯდარია ცრუ შინაარსით, შეიძლება ასე ითქვას. იმისათვის, რომ ჩვენ გამოვიდეთ ამ მდგომარეობიდან, ძალიან კარგად უნდა ვიცოდეთ წმინდა წერილიც და უნდა მუდმივად ვკითხულობდეთ წმინდა მამებს და უნდა გქონდეს გულისხმის ყოფა ძალიან გაფაქიზებული, რომ გავიგოთ უფალი რას გვასწავლის, წმინდა მოციქულები რას გვასწავლიდნენ და რას გვასწავლიან წმინდა მამები. ანუ რა არის ჩვენი საკეთებელი? აი როგორც გითხარით თავიდან, რომ რთული გასაგებია ყველაფერი, როგორც ღვთისმეტყველება და ისე ადამიანური ღირსება რა არის? ადამიანური ღირსება, თანამედროვე ადამიანები, რომლებიც ხშირად ქრისტიანობას სწორედ იმიტომ ებრძვიან, რომ რაღაც აკომპლექსებს, რაღაცა ძალას ართმევს, თავისუფლებას ართმევს. სინამდვილეში ადამიანები, რომლებიც ქრისტიანობას ებრძვიან, თავად არიან კომპლექსებით ახსავსე, ქრისტიანობას ისეთ სიმაღლეზე აყავს ადამიანი, რომ ადამიანი ვერც კი წარმოიდგენს. ადამიანის თავისუფლება იმდენად საშიში ნიჭია იგივე ადამიანისათვის, რომელიც ღმერთს აუმხედრდება, თავისუფლება ჩვენი ეს ნიჭი. ეს ისეთი ნიჭია, რომ ყოვლის შემძლე ღმერთი ვერ მეუხერხულება ღმერთთან თქვა ვერ, მაგრამ ყოვლის შემძლე ღმერთი ვერ გაცხონებს თუ შენ მას წინააღმდეგობა გაუწი. და არავითარ შემთხვევაში შენ თავისუფლებას ღმერთი არ შეეხება. გესმით ადამიანის სიდიადე რაში მდგომარეო? შენი თავისუფლება იმგვარია, რომ ღმერთი მას არ ეხება და შენ შეიძლება შენი თავისუფლებით ღმერთს უთხრა არა და ვერავინ ვერ გიშველებს.
ამის გააზრებაც უჭირს ადამიანს. იმიტომ აქედან გამომდინარეა ხოლმე. რა არის კაცო ამდენი ბროტება რო ხდება, ღმერთი ვერ დასჯის, განაჩენი გამოაქვთ. ვიღაცებს ვერ დასჯის ეხლა იმათ. ამიტომაც ჩვენ მაგალითის მოსაცემად კითხულობთ ხოლმე ამბიონიდან წმინდა მამებსაც. ჩვენ გახსოვთ რომ დავასრულეთ ივანე კიბის აღწერელი და ახლა ვკითხულობთ ისააკ ასურს. რამდენიმე მუხს, შემდეგ კიდე რამდენიმე მუხს და ასე სწავლობთ თუ როგორ უნდა ვიკითხოთ წმინდა მამები. არა ყველაფერს ვერ აღმოვიკითხავთ, რაღაც მუხლობრივად გარკვეულ მუხლებს გიკითხავთ ხოლმე და ძალისავებ განმარტავთ. ეს არის 34 სიტყვა ისააკ ასურის, ჩვენ ამაზე გავჩერდით წინაზე, სადაც საუბრობდა სწორედ თავდაბლობაზე და ღვაწლზე. დაახლოებით იმ საკითხებს ეხება ახლაც. წმინდა ისააკ ასური ამბობს, ბრძანებს. სათნოებითი ცხოვრება, ანუ ის რაც ჩვენი საკეთებელია რელიგიურ ცხოვრებაში. რაზეც ჩვენ ვამბობთ, რომ დიახ, ჩვენი საკეთებელი კანა არ არის. როგორ არ არის? ეხლა მაგალითად 1 საათიად გახართ აქ. ესეც ხო ღვაწლია, ესეც საქმეა. ანუ ჩვენი საკეთებელი არის, ეხლა მარხვის პერიოდია, ხო? ვიკლებთ რაღაც გარკვეულ საკვებს, ესეც საქმეა. ეს სათნოებებია. იმისათვის რომ ღვთისათვის სათნო საქმეები ვაკეთოთ, საკუთარ თავს უნდა ვაიძულოთ, იმიტომ რომ ჩვენ თავს ეს მაინდა ჩვენ დაცემულ ბუნებას, ნებელობას ეს მაინდა-მაინც არ მოსწონს. ჩვენ ხორცს საერთოდ არ ჭირდება ეს. და ჩვენ ვაიძულებთ მას. სათნოებითი ცხოვრება, ანუ ისეთი ცხოვრება, რომელიც ღმერთისათვის მოსაწონია, ანუ რომელიც ღვთისნებასთან თანხვედრაშია. ამაზეა საუბარი. სათნოებითი ცხოვრება უფლისმცნებების დაცვა, ანუ ღვთისნების რა არის უფლისმცნება? ღვთისნება განცხადებული სიტყვაში. მის და მიმორჩილება არის სათნო ცხოვრება. სათნოებითი ცხოვრება უფლისმცნებების დაცვა, ღვაწლის სიუხვე, არა უბრალოდ სასხვათაშორისოდ ცდილობ ვიცხოვრო, არამედ უხვი ღვაწლი მაქვს, უხვი, ანუ გულმხურვალე ვარ მე ჩემ სულიერ რელიგიურ ცხოვრებაში. ღვაწლის სიუხვე გონების კეთილად მყოფობაზე მიუთითებს, ანუ ჯანმრთელი გონება მაქვს, როცა ღვაწლი უხვად მაქვს, ანუ როცა მდუღარება მაქვს გულში. არა ვარ აი ესე მიშვებული ნელთბილ მდგომარეობაში, რომელიც საშინელებაა. საერთოდ ნელთბილი მდგომარეობა არის ყველაზე საშინელი მდგომარეობა ქრისტიანობაში. უფალი პირდაპირ ამბობს, ამოგანთხევ ჩემი პირიდან. ცოტა ესეთი სიტყვებია, ხო რაღაც საშიში არ არის, მაინდა-მაინც სასიამოვნო, როცა ღმერთი ამას იტყვის შენზე, როცა შენ გულგრილი ხარ, როცა შენ ნელთბილი ხარ, ამოგანთხევ ჩემი პირიდან. ხოლო თუ უხვი ღვაწლი გაქვს, ანუ არა ნელთბილად, არამედ აქტიურად გულმხურვალედ ცდილობ უფლის ერთგულებას და მისი მცნებების დაცვას, ეს ნიშნავს, რომ გონება კეთილი გაქვს, გონების კეთილმყოფობაზე მიუთითებს. რას ნიშნავს გონება? ეს უბრალოდ ტვინიკი არ არის, ესე იგი, შენი ღმერთის შემეცნების უნარი მოწესრიგებულია. ის შენი შემეცნების ის უნარი, რომელსაც შეუძლია ღმერთი შეიმეცნოს, კარგ მდგომარეობაშია. ეს არის კეთილად ყოფობა გონებისა. ასეთ მდგომარეობაში მყოფი გონება და როგორია ასეთ მდგომარეობაში მყოფი გონება? მდაბალცნობიერი და მცნებების დამცველი, ანუ თავდაბალი. დაბალცნობიერი გონება ნიშნავს შენ გონებაზე, შენ შინაგან სამყაროს აქვს მზადყოფნა, რომ თავდაბლობით იცხოვროს. დაბალცნობიერება. დაბალცნობიერება არის შინაგანი მდგომარეობა, შენი შინაგანი მდგომარეობა, რითაც სამყაროს აღიქვავ, რითაც ხედავ შენ ყოფიერებას და საერთოდ ყოფიერებას, ღმერთს და ასე შემდეგ ყველაფერს. და აქედან გამომდინარეობს უკვე ცხოვრების წესი, რომელსაც ქვია თავდაბლობა. და რა თქმა უნდა, ასეთი ადამიანი ჭეშმარიტად ცნებების დამცველია, სიღრმისეულად და გააზრებულად. ცნებების აღსრულების შესუსტებას, მაგრამ ცნებების აღსრულებას, ანუ ღვაწლი ხო ჭირდება, ღვაწლი ხო ეს ბრძოლის უნარიანობაა, მოღვაწე მეომარია. ის მუდამ იბრძვის საკუთარ დაცემულ ბუნებასთან, საკუთარ ნებელობასთან, საკუთარ არაჯანსაღ სურვილებთან, ამასოფლის სულთან, ეშმაკთან, სულ ბრძოლაშია. მაგრამ ხანდახან ხდება ხოლმე ისე, რომ ღვაწლი სუსტება. ამას შეიძლება ქონდეს ობიექტური მიზეზი, ავად გახდა ადამიანი, სადღაც მოგზაურობაში იმყოფება, გარშემო უცებ ძალიან ბევრი საცდური შემოეკრა და ეს ამ საცდურით ესე იბომბება, შეიძლება ასე ითქვას და რაღაც ვეღარ აუდის ამ ყველაფერს უამრავ გესმის ეს. შეიძლება იყოს სუბიექტური
რაღაცა ცოტა რაღაცა არაწმინდება შემოუშვა, ცოტა დაეზარა და ვერ გააკეთა ის რაც უნდა გააკეთებინა. ნებისმიერ შემთხვევაში ხანდახან ეს ღვაწლი იკლებს. აი აქ ამბობს კარგ რამეს. ცნებების აღსრულების შესუსტებას თუ შესუსტდება ცნებების აღსრულება, ენაცვლება თავდაბლობა, რომელიც შენ გაქვს, იმიტომ რომ დაბალცნობიერი ხარ. ანუ შენ შიგნით დაბალცნობიერი აზროვნება რომ გაქვს, თავდაბლობით ცხოვრობ და როცა შენ ღვაწლი მოგისუსტდა ობიექტური თუ სუბიექტური მიზეზის გამო, თუ შენ თავდაბალი ხარ, ეს არ ნიშნავს რომ დაენარცხები, იმიტომ რომ თავდაბლობა როგორც უმწვერვალესი სათნოებისა დაგაკავებს და არ დაგანარცხებს დაბლა. ქრისტე კი უპირველეს ყოვლისა არა მცნებების აღსრულებას ითხოვს, არამედ სულის გამოსწორებას, რომლის გამოც დააკანონა მცნებები და გამოსწორებული სული თავდაბალი სული. არასოდეს დავივიწყოთ უფლის ეს სიტყვები, ღმერთი რო ადამიანად მოდის, ამბობს, რომ ჩემგან ისწავლეთო, მხოლოდ ორ რაღაცას ამბობს, მშვიდვარ და მდაბალგული. სხვათა შორის ეს სიმშვიდე და სიმდაბლე ერთი და იგივე სათნოების სხვადასხვა გამოვლინებებათაც შეიძლება ჩავთვალოთ. თავდაბალი აუცილებლად 7-ია და თუ ნამდვილად 7-ია აუცილებლად თავდაბალია. ნიჭი განსაცდელების გარეშე, ეხლა ნიჭზე საუბრობს. ნიჭი, რომელიც გაძლევს შესაძლებლობებს სათნოებით იცხოვრო. და არსებობს სულიერი ნიჭები. არსებობს ინტელექტუალური ნიჭები, არსებობს ფიზიკური ნიჭები, ასე შემდეგ, მაგრამ არსებობს სულიერი ნიჭებიც. ნიჭი განსაცდელების გარეშე შესაძლოა დამღუპელი აღმოჩნდეს ამ ნიჭის მატარებლისათვის და ეს იმდანაც საშიშია, რომ პავლეს, რომელიც უხვად იყო დაჯილდოებული სხვადასხვა ნიჭებით, უხვად, მათ შორის კურნების ნიჭითაც, მისიონერობის, ქადაგების ნიჭითაც, წინასწარმეტყველობის ნიჭითაც და რა ვიცი, ახლა მოციქულებრივი ღვაწლი ქონდა, ხო როგორი, მოწამეობრივი სული ქონდა. ეს ნიჭები იმდენად უხვად ქონდა, სიამაყეში რომ არ ჩავარდნილიყო, ღმერთმა მასზე განსასწრელი დაუშვა, რომელიც მთელი ცხოვრება ტანჯავდა ისე, რომ ღმერთს ევედრებოდა პავლე მოციქული განმკურნე რა. როდესაც ქადაგებდა და არ ეცალა, რომ ვიღაცა ავადმყოფთან მისულიყო, ქუდს მოხსნიდნენ ან სარტყელს და იმ ავადმყოფს დაადებდნენ, ეს ქადაგებას აგრძელებდა და ის ინკურნებოდა. ისე რომ არც კი მიდიოდა იქამდე. ისეთი მადლის მატარებელი იყო, მისი ტანსაცმელიც კი მადლიანი იყო. და თვითონ ღმერთს ევედრება და გამოცხადებაში ღმერთი ეუნება არ განკურნავ. და მე პავლე მოციქული ხსნის რატომ? იმიტომ რომ სიამაყეში არ ჩავარდნილიყო, ისეთი დიდი ნიჭები ქონდა. და თუ პავლეს ჭირდებოდა ეს წარმოგიდგენია ჩვენ როგორ გვჭირდება. ამიტომ აი როცა ადამიანი მოდის და მამაო უკვე 1 წელია ლოცულობ და ვერაფერს ვერ ვგზნობ. გულში ფიქრობ, რა კარგია რომ ვერ გზნობ ვერაფერს. იმიტომ რომ ჯერ შენ ამ პარტავნებას არ სხივებ და შენ რო ახლა რაღაცა იგზნო ხო იცით აქ რა ხშირი იყო აი ამ სამრელოში ეგეთი შემთხვევები, როდესაც ადამიანმა რაღაც გარკვეული რაოდენობა წრეები გააკეთა სკვნილზე და უკვე მოძღვრობას იწყებენ, უკვე განკითხვას იწყებენ, უმადურობაში ვარდებიან. სხვა სამრელოებში მიდიან და იქ ამ სამრელოს განიკითხავენ, იმიტომ რომ უკვე ისწავლეს ეს. ეშმაკი იმის ეშმაკია, რომ ჩვენ მოგვინადიროს. და ერთადერთი ინსტრუმენტი, რითაც ჩვენ მას უპირისპირდებით, ეს არის თავდაბლობა. ამიტომ როცა რაღაცას ვერ გძნობთ, გინდა ზიარების დროს, გინდა ლოცვის დროს, მადლობა უთხარით ღმერთს, იმიტომ რომ ჯერ არ დამდგარა იმის ჯერი, იმის ჟამი თქვენთვის, რომ თქვენ რაღაცა იგძნოთ. იმიტომ რომ ეს საშიშია ძალიან საშიშია. ეკლესიის როგორც ძველ ისტორიებში და უახლეს ისტორიებში, ჩვენს თანამედროვე მოღვაწეებში კატასტროფები მომხდარა ადამიანებში. როცა ნიჭს გაუსწრია თავდაბლობისთვის. ღვთის დაშვება და ღვთის განგება რატომ მოხდა ესე მე არ ვიცი. მაგრამ ესეთი ფაქტები არსებობს. ნიჭი განსაცდელების გარეშე შესაძლოა დამღუპელი აღმოჩნდეს ამ ნიჭის მატარებელი ადამიანებისათვის. ღვთისაგან ნიჭის მიმღები, ნახეთ, ღვთისაგან ნიჭის მიმღები უნდა ევედრებოდეს ღმერთს, რომ თავდაბლობის აუცილებლობის შემეცნებაც მიემადლოს. გამახსენდა, რომ არავინ მოსულა ესე, მამო, ვიცი, 1 წელია, 2 წელია იესოს ლოცვას ამბობ, თავდაბლობა არ მეძლევა მაინც. ეგეთ რამე არავის არ უთქვია. ვერ გძნობ ღმერთს, მარტო ამას ითხოვენ და ის რომ თავდაბლობა არ აქვს, ამას არავინ არ ითხოვს. არავინ არ ვითხოვთ, ჩვენ თავდაბლები ვიყოთ.
აბა გავიხსენოთ ჩვენი ლოცვები, ჩვენი სატკივარი უფლის წინაშე რომ მიგვაქვს, არა პოეტური სათნოებაა, პროზაულია ძალიან. პოეტური სათნოება რომელია, რა ვიცი, წინასწარმეტყველობის ნიჭი და კურნების და ღმერთის განცდა და რა ვიცი, ღვთაებრივი ნათლის ხიბა. თავდაბლობა ძალიან პროზაულია, არ გვეკადრება, გესმით? დეშმაკი ამით გვატყილებს. ჯობია იყო თავდაბალი, მთელი ცხოვრება, ეს გაცხოვნებს. და შეიძლება მართლა კურნავდე და წინასწარმეტყველებდე და მთებს გადაადგილებდე, ანგელოზებს ხედავდე და დაიღუპო. გესმით? აი ეს პარადოქსალური რამ არის. და პარადოქსალური რისთვის, არა ქრისტიანობისათვის, არამედ რელიგიურობისათვის და ჩვენ უნდა ვიყოთ არა რელიგიურები, არამედ ქრისტიანები. ან ერთგვარი დაცვა მაინც მოგვცეს ნიჭიერებიდან, რადგან ჯობს კვლავ აიღოს ჩვენგან ნიჭი, ვიდრე იგი დაღუპვის მიზეზად გვექცეს. სიმდიდრის ქონა ყველასთვის როდია უსაფრთხო. პირიქით, სიმდიდრე არის დამღუპელი თუ მისი წესიერად მოხმარება არ იცი და ყველაზე დიდი სიმდიდრე არის არა ფული, არამედ ნიჭი, რომელიც გაქვს. სათნოებებზე ორიენტირებული, სიფრთხილით და ღვთის შიშით მაცხოვრებელი სული არ შეიძლება მგლოვარების გარეშე იყოს, რამე თუ სათნოებები მგლოვარებასთანაა შერწყმული. ვინც ტანჯვას უფრთხის, ის სათნოებებსაც განეშორება. ამიტომ ეს არის მედლის ორი მხარე. აქედან მოვიდა სიკეთე, აქედან მოვიდა მგლოვარება. მგლოვარება მოვიდა, იმიტომ რომ სატანჯველი განსასწრელი მოვიდა. ეს აუცილებლად თამდევია. სხვანაირად ადამიანი არ იზრდება, სხვანაირად ადამიანი საფრთხის წინაშე დგება. თუ სათნო ცხოვრება სასურველია, მაშინ მზად იყავი ყოველგვარი სატანჯველისათვის, რამე თუ სატანჯველი და ისევ სატანჯველი თავდაბლობას შობს. არ შეიძლება რომ ისე გავხდე თავდაბალი, არ გამოდის. და რატო არ გამოდის? საინტერესოა, ხო? აი, არ შეიძლება რომ მაინდამაინც ამ ტკივილებით უნდა დავმდაბლდე ესე? პავლე მოციქული მაინდამაინც ესე იგი ტკივილები უნდა ქონოდა სულ, რომელიც ტანჯავდა რომ თავდაბალი ყოფილიყო? ესე იგი, ნახეთ, მე ეს მართლა საიდუმლოება. რატომ ხდება? რატომ არის ეს საჭირო? რატომ საუბრობენ ამაზე წმინდა მამები, წმინდა წერილი? ეთყობა ადამიანი ისეთი დიადი ქმნილება. ღმერთის გარეშე არაფერი არ არის. ამაზე ჩვენ ღმერთის გარეშე არის, რომ მოკვდება 3 კილო ძვალია, ხორცი მიწაშერეული, სული კიდე კატასტროფულ მდგომარეობაშია. ეს ღმერთის გარეშე. მაგრამ ღმერთთან ერთად ადამიანი ისეთი დიადი არსება, რომ ყოვლადწმინდა სამების წიაღში, როგორც ქრისტეს თანამემკვიდრე, ქრისტეს მარჯვნივ დაჯდება ყოველი ადამიანი. ღვთაებრივი ძალაუფლებით აღიჭურვება როგორც განკაცებული ღმერთი და იქნება მადლით ღმერთი, ღმერთის შვილი. ეხლა ეს სიტყვები არის, მაგრამ ამ სიტყვების შინაარსს დაუფიქრდით ეს რას ნიშნავს? რას ნიშნავს ეს? ანუ ადამიანი ისეთ არსებად შექმნა ღმერთმა, რომ ძალიან დიდია, ძალიან დიდი ადამიანი. მაგრამ ეს სიდიადე კიდევ ერთ თვისებას თუ არ ატარებს, რაც აქვს ღმერთს, დაბალცნობიერება და თავდაბლობა, ეს სიდიადე მას დემონად აქცევს, გესმით? რაც დაემართა ეშმაკს. ანუ ის ისეთი მძლავრია ეს სიდიადე, რომ ყველა არტახებს გლიჯავს. და ღმერთს კი არა ეშმაკს ემსგავსება, იმიტომ რომ ეშმაკი არის აეგეთი. ცეცხლივით ბობოქარი, ურჩი, რევოლუციონერი. უკიდურესად ეგოისტი, უკიდურესად. ხოლო ღმერთი არის თავდაბალი, მოწყალე, სიყვარულით ახსავსე და აქვს მზაობა თავი გაწიროს. და რადგან ბუნებით ღმერთი შეუძლებელია მოკვდეს, ამიტომ ადამიანად მოვიდა და გაწირა თავი ჩვენთვის და მოკვდა. და სხვა სამოთხე და სხვა სასופველი თუ არა ღმერთი არ არსებობს. ის სადაც ბობოქარი სულია, ის ჯოჯოხეთია. ხო და ადამიანი არჩევანს აკეთებს. ღმერთი სასარგებლოდ, მაგრამ ვერ ხვდება ბოლომდე, ბუნებას დაუმორჩილებელია. თან ჩვენში ეს დემონური თესლია იქ რო გვითხრა სამოთხეში, ღმერთებივით იქნებით სიკეთეს სიმართლეს გაარჩევ, ბოროტებას უკეთურებისგან, ბოროტებას სიკეთისგან გაარჩევ და ასე შემდეგ. და აი ეს დემონური ცოდნა და თესლი ჩადო ჩვენში და გვატყილებს, გვაცდუნებს. განსასწრებელი, რომელიც არის ჩვენს ცხოვრებაში, ის შობს თავდაბლობას, რომელიც არის ზუსტად მაცხოვრებელი. ყველა ადამიანის ცხოვრებაში, ვის ვინ შეიძლება ჩვენი მაგალითი იყოს, ყველა ადამიანის ცხოვრებაში უამრავ ტკივილს ვნახავთ. წაიკითხეთ წმინდათა ცხოვრებანი.
რომლებიც საოცარ ნაყოფებს დებდნენ თავიანთ სულიერი ცხოვრებისა, მაგრამ ამავე დროს ამის პარალელურად უმძიმესი ცხოვრება ჰქონდათ გავლილი. თავად უფალი ესეთია, ასეთი ცხოვრება გაიარეს სატანჯველით ახსავსე მოციქულებმა. მოციქულის დროს რომ ეცხოვრა, ხომ ნახავდი, აბა მათი ცხოვრება წაიკითხეთ, რა საშინელ დღეში აღმოჩნდნენ ისინი საბოლოო ჯამში, ამ ქვეყნიური თვალსაზრისით და წმინდანების ცხოვრება ნახეთ და ჩვენი პატრიარქის ცხოვრება ნახეთ. დღეს იცით მე-9 დღე არის მისი გარდაცვალებიდან, მისი ერთ-ერთი საოცარი ნაყოფი, რაც მან გამოიღო საქართველოს ეკლესიას ღირსება დაუბრუნა და საქართველოს მთლიანად ქართველ ერს ავტოკეფალიის მოპოვება, რასაც ქვია და ეს წარმოუდგენელი რაღაცა მოხდა. წარმოუდგენელი. უბრალოდ ეხლა მე ამის დრო არ არის ეს რომ გავშალოთ, გავშიფროთ, სხვა ქვეყნების მაგალითები მოვიყვანოთ. მაგრამ მე მინდა გითხრათ, ეს არის წარმოუდგენელი, რომ კონსტანტინოპოლს ეს მოეცა და მოფცა. პატრიარქის, აი რა ვიცი, მადლმოსილი ღვაწლი და შესაბამისი უმძიმესი ცხოვრებით, რაც მან გაიარა. მაგრამ ის, რომ მან ეს უმძიმესი ცხოვრება გაიარა, ჩვენ კი არ გვათავისუფლებს პასუხისგებლობიდან. დაგვანახა, რას ნიშნავს იყო ქრისტიანი? აი, ხო უკვირთ მტერსას და მოყვარესას, რატო უყვარდათ კაცვასე ძალიან? და რატო უყვარდათ? იმიტომ უყვარდათ, რომ ჩვენ ერში არის პოტენცია ქრისტეს ერთგულებისა. ოღონ მას ვერ ხედავს, იმიტომ რომ ურწმუნოა ჯერჯერობით ჩვენი ერი, მაგრამ საოცარი ცეცხლოვანი პოტენციაა ქართველ ერს. და რო ვერ ხედავს, ის რასაც ვერ ხედავს, იმის წმენა უჭირს, გააზრება ბოლომდე და უცებ დაინახა. და რა დაინახა ვიღაცა იტყვის? ქრისტეს დარის ათნოება დაინახა. დაინახა ადამიანი, რომელშიც ქრისტე ცხოვრობდა და ქონდა ეს მინიჭებული ეს თვისებები, რაც ქრისტეს დარი თვისებებია, სიმშვიდე, სიმდაბლე. აი ეს ქონდა. და მე რომელიც ვერ ხედავ ქრისტეს, ეკლესიაში შემოვედი, ვერ დავინახე. ღვთისმსახურებაზე ვერაფერი ვერ გავიგე, ვერ დავინახე. წმინდა წერილი წავიკითხე, ვერ დავინახე. ჩემნაირი მღვდელი დაინახა ვიღაცამ და ვერ დაინახა ჩემში ქრისტე და ვერ პოულობს ქრისტეს. თუმცა შეხედა პატრიარქს და დაინახა ქრისტე. ოღონდ სახელით შეიძლება ვერ დაარქვა. სხვა რელიგიის წარმომადგენლები ხედავენ, მაცხოვარს ხედავდნენ. იმიტომ რომ მან თქვა, ისწავლეთ ჩემგან, შვიდ ვარდამ დაბალ გულითა. აი ეს დაინახა, თელმა კაცობრიობამ დაინახეს, დედამიწაზე დაინახეს ქრისტე, შვიდ ვარდამ დაბალ გულით. ასე რომ ეკლესიის მტრები, პატრიარქის მტრები თუ ერის მტრები თუ ვინც არიან, როგორც არ უნდა ქილიკობდნენ, ფაქტი ფაქტად რჩება. უამრავმა ადამიანმა შეიყვარა და შეიყვარა და ვერ ხსნიან, ჩემთვის ძალიან გასაგებია, რა არია გაუგებარი. პოტენციურად ქრისტეს დამნახავმა ერმა, თუნდაც დღეს ის არ ცხოვრობდეს ისე როგორც საჭიროა, ქრისტეს დამნახავმა ერმა პოტენციურად დაინახა ის, ვინც არის იესო ქრისტე. ვიღაცა იტყვის, ხა პატრიარქია იესო ქრისტე. არ არის პატრიარქი იესო ქრისტე. პატრიარქი ტაძარია ღვთისა, რომელშიც ქრისტე ცხოვრობს და ვისაც ეს არ ჯერა, მან ქრისტიანობა არ იცის, იმიტომ რომ ეს არის ის საიდუმლოება, რომელიც უნდა აღსრულდეს ქრისტე ჩვენში. როგორ მოახერხა გრიგოლ ხანძთელმა ერთმა კაცმა დიდი საქართველოს შექმნა. რა იყო? ჩვეულებრივი კაცი იყო. არ იყო ჩვეულებრივი კაცი. ეს იყო ტაძარი ღვთისა, რომელშიც ქრისტე ცხოვრობდა და ანათებდა ეს ადამიანი. გესმის და ასე ცხოვრობდა პატრიარქში ქრისტე. და თუ ვინმეს ეს არ ჯერა, ჩაატაროს ექსპერიმენტი და საკუთარი თავიდან დაიწყოს და მოახერხოს კონდეს ის სიმშვიდე და ის თავდაბლობა, რომელიც მას ჰქონდა. როგორ მიხვდება ამას, რომ ესეთი სიმშვიდე და თავდაბლობა აქვს? როგორ მიხვდება? უამრავი ადამიანი შეიყვარებს მას. უამრავი ადამიანი შეიყვარებს. როგორც პატრიარქი შეიყვარა. და აი, ისე თქვაც მინდოდა მე ბოლოს აი ფაქტურად პატრიარქი თავისი ცხოვრების წესით ბეჭედად ასვავს, ამას გვიდასტურებს, რომ ქრისტიანობაში უმთავრესი ნაყოფი ეს არის ქრისტეს მიმსგავსება იმ სათნოებაში, რომელზეც თავად ქრისტემ თქვა, რომ ჩემგან ეს ისწავლეთო. აი ეს არის უმთავრესი ნაყოფი ქრისტიანობისა, ღვაწლისა, ლოცვისა და თუ ეს არ იქნა, ქრისტიანობა არ არის. და თუ ეს იქნა, ქრისტიანობა არის. და ეს არის უმთავრესი ნიშანი წმინდანობისა. ამე თუ ასეთი ადამიანი არის ტაძარი ღვთისა, რომელშიც ღმერთი ცხოვრობს
და თავის ცხოვრების წესით ამოწმებს, რომ იესო ქრისტე არის ღმერთი. ეგვეწიოს პატრიარქი, ჩვენი პატრიარქი, შეგვეწიოს თითოეულ ჩვენგანს ღვთის წინაშე და მთელ საქართველოს და გქონოდეს მაგალითად, მუდმივად მაგალითად, აი გაიხსენეთ, ის მას არ იცნობდით, მისი გამონათქვამებით, მისი ეს უამრავი რამე იდება ხო ინტერნეტში ნახულობ. მიბაძეთ, აი როგორც პავლე მოციქული ამბობს, მობაძავ ჩემ და იქმენით, ვითარცამე ქრისტესა, მივბაძოთ პატრიარქს. რაში? თავდაბლობაში და სიმშვიდეში. დანარჩენი ღმერთმა უწყის, როგორ გვაცხოვნოს ჩვენ. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა, იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.